კახეთში ჰიბრიდული სიმინდის პროექტის მონაწილე უსახლკარო დარჩა ბაკურციხეში ხეში მცხოვრებმა ნოდარ ლუაშვილმა ჰიბრიდული სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამაში ჩართვის და უხვი მოსავლის მიღების მიზნით გასულ წელს 10 ჰექტარამდე ნაკვეთი იჯარით აიღო. აღებული სესხით მიწა დაამუშავა სოფლის მეურნეობის კორპორაციასთან კონტრაქტით დააფორმა და სათესლე სიმინდის მიღებას ელოდებოდა. კორპორაცია მის მოატყუა და სიმინდი აღარ მისცეს ლეხმა სესხის გადახდა ვეღარ შეძლო. გუშინის პოლიციის ძალით მოხუც მშობლებთან ერთად სახლიდან გამოასახლეს. შეგახსენებთ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამა 2011 წლიდან დაიწყო. პროგრამა სოფლის მეურნეობის კორპორაცია ახორციელებდა და მისი მიზანი იყო საქართველოში სიმინდის მოსავლიანობისა და ხარესხის ამაღლება. სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მოხდა კრედიტების დაცემა და ამ კრედიტების უზრუნველსაყოფად თითოეულ გლეხს საცხოვრებელი სახლი ბანკში აქვს ჩადებული. ყველა უსახლკაროს დარჩენა ემუქრება. Арт сахли мак, арт кари мак. Ай ехла иги, чем хедавт барксац ай хедавт, су полефи. Гавал да викнеби кучеши да албат, эс საქართველოს თავრობის მოთხოვნა რო ესე დარჩენ кучеში ხალხი. Стиловди рагацас гемекетевина, чеми ожахтин месаргебла да болос ожахти ар васаргебле. Пирити давчи кучеши. Схва сахли ар гакт, хос адмирза. А. Раунда кнат. Кази урубеш гавал да гавацене ламеди караунда. დასასრულელი არ სადარა გვაქვს და რა იქნება სიცხეები იქნება ალბათ სადმე